და მაინც ვერ მომითმინა გულმა და გავაკეთე გაშლა კონკრეტულად, აი კონკრეტულად დღევანდელ დღეს რა მოხდება 4 ოქტომბერს. სასწაულია, თუმცა ჩემთვის არა, იმიტომ რომ ვამბობდი, რომ ეს არის ქვეყნის კარმა მეთქი, რო ამოვიდა ინახეთ სამივე არკანი არის მაღალი არკანები. ჰერმიტი პირველი. ეს არის, რომ რაღაცა შიგნით აინთება, შიგნით მიხვდებიან რაღაცას, გულებში აინთება ცეცხლი, დაინახავს ხალხი თავის შინაგან ძალას და ამ ძალას გამოიტანს გარეთ, რაც იყო ჩაკეტილი, გამოთავისუფლდება და ეს ენერგია წამოვა. რაღაცას გააცნობიერებენ ძალიან დიდ და მნიშვნელოვანს და ეს იქნება ძალიან დიდი სინათლის გამოტანა, გამოფრქვევა. შემდეგი ეტლი, რამაც სუნთქვა შემიკრა, ეს არის მკვეთრი ენერგია ცვლილების, სისწრაფის და ზუსტად ეს შუქი, ეს სხივი გამოსროლილია ხალხისგან, ძალიან დიდ ენერგიას მიიღებს, ძალიან დიდ ცვლილებას წაიღებს, წინსვლა იქნება, საკუთარი ბედის ხელში აღება, საკუთარი ცხოვრების მართვა, გამარჯვებისკენ ბრძოლა და სწრაფვა და ბოლოს რა არის? ეს არის კულმინაციური არკანი თავისუფლების, სიმსუბუქის, ძალიან დიდი ცვლილების, რაღაცა ისეთი დაიწყება, რაც მოიტანს სიყვარულს და დიდ თავისუფლებას და სიმსუბუქეს. აი ესეთი ენერგია ამოვიდა დღევანდელ დღეზე. ამინ, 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 დაიახდეს ეს ყველაფერი.